გამარჯობა. თვირფასებო, მე შეფ გურამ ბაღდოშვილი ვარ და ეს შეფ ვოიაჟია. ხარისხიანი ღვინო. ხარისხიანი საკვები. შეხედეთ. ეს უკვე მონასტრის რეცეპტია. ჯერხმას არ ამოვიღებ. ყველაზე გემრიელი კერძები ეკუთვნოდა ყველაზე ღარიბ გლეხ ხალხს. როგორც აქ ამ კუთხეში იტყვიან, აქ მთელი მილეთის ხალხი ერეო, გაიხედეთ რა ხდება. ბაღდოშვილის ჩანჩქერთან არა მარტო ჩანჩქერი დაგხვდებათ, როგორც ფოლკლორი. არ ამგონია რომ ბევრს გენახათ, როგორ კეთდება ნამდვილი ტენილი ყველი. ძალიან დიდი მადლობა და მალე შევხვდებით.